საგანმანათლებლო სისტემის ერთი ოჯახი შეიკრება, ანუ გაუსვლელად მუდმივი ცხოვრების პირობებში ბავშვები ერთმანეთსაც უფრო დაუახლოვდებიან, განათლებაც უფრო იოლი და სახალისო იქნება და ეს იქნება მნიშვნელოვანი ახალი ფორმა სწავლების საქართველოს სივრცეში. ეს იქნება საერთაშორისო უნივერსიტეტი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი უცხოელი მოინდომებს ამავდროულად ქუთაისში სწავლის მიღებას. რა თქმა უნდა, ეს დამატებით მიცემს საქართველოს და ჩვენ ტემპები განვითარების უნდა ავზარდოთ, რომ მოახერხოთ და რაც შეიძლება სწრაფად დაფუძნდეთ ჩვენს ისტორიულ ადგილზე. ადგილი მაქვს არა ტერიტორია პირდაპირ მნიშვნელობით, ადგილი, რომ ჩვენ ვიყოთ განვითარებული ევროპის ქვეყნების სრულყოფილი და სრულფასოვანი წევრი. ამას კიდე განათლების გარეშე ვერ მოახერხებთ. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის ჭეშმარიტად ევროპული მსოფლიო სტანდარტების მქონე უნივერსიტეტი. დღეს აქ იბადება მშვიდობიანი, განათლებული და კულტურული საქართველო და კავკასია. მე პირველად ვსტუმრობ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს და სიმართლე გითხრათ, ვერ მალავ აღტაცებას, ბევრი გაგონილი მქონდა თუ რამდენად კარგი კამპუსია შენ და თუმცა ყველანაირი მოლოდინს გადააჭარბა. ეს არის უნიკალური პროექტი, ყველაზე დიდი საქველმოქმედო პროექტი საქართველოში, რაც კი განხორციელებულა ოდესმე. The basic concept of Kutaisi International University is to bring together local and international talents. Education of talents is the best service which can be given to a country which needs technical experience, which needs technical experts in order to bring in more international technological companies. უნივერსიტეტის მოდელი თვითონ შემუშავდა მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან ჭიდრო თანამშრომლობით. როგორ შეიძლება საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში შეგვქნათ უნივერსიტეტი, რომელიც დააკმაყოფილებს დასავლეთის და ვთქვათ იგივე სტანდარტებს, რაც მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტშია. და ამავდროულად, როდესაც ახალგაზრდები სტუდენტები დაამთავრებენ ამ უნივერსიტეტს, ისინი უნდა იყვნენ კონკურენტული გლობალურ შრომის დასაქმების ბაზარზე. მათ უნდა ქონდეთ საერთაშორისო სტანდარტის განათლება.